ნეტიკარაძემ ჯანდაცვის სამინისტროს საქმიანობის ანგარიში წარადგინა. მისი განცხადებით ჯანდაცვის სამინისტრომ 2019 წლიდან დაიწყო სახელმწიფო კლინიკების გაძლიერების რეფორმა. აღნიშნული მიზნების ეფექტურად განხორციელების მიზნით კი 2020 წლის თებერვალში შეიქმნა საქართველოს სამედიცინო ჰოლდინგი. სამედიცინო ჰოლდინგის შექმნის შედეგად მის მართვაში არსებული სახელმწიფო საწოლ ფონდი პანდემიის დაწყებიდან დღემდე 1022 საწოლიდან გაიზარდა 2000-მდე. Უცა ატრაპაიძე გვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Varlam, Ekaterine Tikaradze, ministris portfeli ჩაიბარა 3 წლის წინ და ამ 3 წლიდან 2 წლის განმავლობაში ქვეყანაში პანდემია დაიწყო, ისევე როგორც მთელს მსოფლიოში, შესაბამისად ტიკარაძის უწყება საკმაოდ ძიმე გამოწვევის წინაშე დადგა და როგორც თავად ამბობს, ამ გამოწვევას უწყებამ შესაბამისად უპასუხა, თუმცა ბუნებრივია, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მოუწია, რომ თავარი რესურსები, მათ შორის ფინანსურიც, სწორედ ამ მიმართულებით მიემართა ისთვის, რომ ქვეყანაში ჯერ მომხდარ იყო უცნობი ვირუსის გაცნობა, მერე მასთან ბრძოლა და გამკლავება. თუმცა დღეს ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, რომ მიუხედავად ამ დიდი გამოწვევისა, ჯანდაცვის სამინისტრომ შეძლო, რომ 3 წლის განმავლობაში სხვა გამოწვევებისაც გაეცა სათანადო პასუხი, მათ შორის ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად ის სოციალურ მიმართულებას ასახელებს, ამბობს, რომ გაუმჯობესდა სოციალური კოდექსი, ასევე რომ დღეს ისეთი ხელმისაწვდომია ჯანდაცვა მოსახლეობის ის როგორიც აქამდე არასდროს ყოფილა, როგორც შენ აღნიშნე, ასევე ისაუბრა კლინიკური სექტორის გაძლიერებაზე, მათ შორის სახელმწიფო სამედიცინო კლინიკებზე და შეიქმნა ჰოლდინგი და ის მიმართულება, როგორც ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, ისე უნდა გაგრძელდეს იმისთვის, რომ ჯანდაცვა კიდევ უფრო ხელმისაწვდომი იყოს და რეფორმები, რომელიც დაიწყო 3 წლის განმავლობაში, კომისი მინისტრობის დასრულების შემდეგაც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. ამას გარდა დღეს ეკატერინე ტიკარაძე ისაუბრა, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში მოხდა დევნილი ოჯახების დაკმაყოფილება, მათი რიცხვი საკმაოდ მაღალი იყო და რომ ახლა გეგმა არის, რომ 2022 წლის ბოლომდე არც ერთი დევნილი ოჯახი არ უნდა დარჩეს საცხოვრებელი ფართის გარეშე. ბუნებრივია, საუბარი შეეხო ასევე ანტიკრიზისულ გეგმას, იმ ათწლიან გეგმას, რომელშიც მონაწილეობა აქტიურად იღებდა ბუნებრივია ჯანდაცვის მინისტრი და რომლის გაგრძელების იმედიც და იმ პუნქტების გაგრძელების იმედი აქვს დღეს ეკატერინე ტიკარაძეს, მას შემდეგ რაც ის საკუთარ პოსტს დატოვებს. Აუცილებლად უნდა დავიწყოთ პანდემიით, ვინაიდან იმდენად მოკლე იყო სამინისტროს პერიოდი პანდემიამდე, მას შემდეგ რაც მე დავინიშნე, რომ თითქმის ეს მთელი პერიოდი მიდიოდა პანდემიის ფონზე და ჩვენ სწორედ აქ პასუხობდით რთულ გამოწვევებს. საკმაოდ ეს რიცხვები დატვირთული სლაიდი გახლავთ ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში განხორციელებული დახმარება, გაცემული თანხა, რომელიც ქვევით არის მოცემული 800 მილიონამდე, ალბათ ნამდვილად არის ძალიან შთამბეჭდავი. ეს არის სახელმწიფოს პასუხი ჩვენი მოქალაქეების საჭიროებაზე. ჩვენ უფრო ახლოს მივიტანეთ ყველა სერვისი მოქალაქესთან, უკეთესად გავიგეთ მათი საჭიროებები და გვქონდა სწრაფი რეაგირება ყველა საჭირო გამოწვევაზე. ჩვენ გავზარდეთ ასევე ჩვენი თანამშრომლების ანაზღაურება და ვთვლით, რომ რა თქმა უნდა ძალიან ბევრია დამოკიდებული ანაზღაურებაზე. სოციალურ დაცვის კუთხით ჩვენ გვაქვს სამი გამოწვევა, რომელიც რა თქმა უნდა ყველა მოქალაქეს ეხება. ეს გახლავთ სიღარიბის აღმოფხვრა, ნულოვანი შიმშილი, ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური გარემო და ზრდა და ამ მიმართულებითაც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ არ უნდა ვყოფილიყავით ფრაგმენტულები, მნიშვნელოვანი იყო მიგვეღო სისტემური გადაწყვეტილებები და კომპლექსური გადაწყვეტილებები და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ დავიწყეთ მუშაობა საქართველოს სოციალურ კოდექსზე, რომელიც ვთვლით და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობითაც ესე არის ეს შეფასებული, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური და მასშტაბური რეფორმა, რომელიც არამხოლოდ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, არამედ საქართველოს ისტორიაში განხორციელდება.
ბუნებრივია, რომ დღევანდელი ანგარიშის წარდგენას ესწრებოდნენ ის მედიკოსები, პროფესიონალები და სპეციალისტები, რომლებიც პანდემიის დაწყების დღიდან აქტიურად არიან ჩართული კორონავირუსთან ბრძოლაში და დღემდე რჩებიან ბრძოლის პირველ ხაზზე. ეკატერინე ტიკარაძემ მათ განსაკუთრებული მადლობა გადაუხადა გვერდში დგომისთვის და თქვა, რომ ის, რომ ქვეყანამ, ის, რომ ჯანდაცვის უწყებამ წარმატებით შეძლო პანდემიის მართვა აქამდე, სწორედ მათი დამსახურებაა დიდ წილად. ეკატერინე ტიკარაძემ მათ მადლობის სიგელებიც გადასცა. თავის მხრივ, ეს მედიკოსები აცხადებენ, რომ ეკატერინე ტიკარაძეს საკმაოდ რთულ პერიოდში მოუწია მინისტრობის პორტფელის ჩაბარება და რომ მან და მისმა უწყებამ პანდემიის მართვა კარგად შეძლო. ეს იყო ძალიან რთული ორი წელი, ბუნებრივია, ამიტომ პანდემიის წელი და თელს მსოფლიო შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვათ, ქონდა სირთულეები და კრიზისი. ეს იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო კოლეგების მოსმენა, მათი პატივისცემა და მათი აზრის გაზიარება, რაც იყო ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩემთვის იყო ძალიან სასიამოვნო ის პერიოდი, როდესაც თუნდაც იმუნიზაციის საბჭოს ფარგლებში მასთან ერთად მიწევდა მუშაობა. ეკატერინე ტიკარაძეს მოუწვია განსაკუთრებულ მძიმე პერიოდში მუშაობა და მე ვთვლი, რომ მის მიერ განხორციელებული სამუშაო იყო წარმატებული. მე როგორც ერთ ექიმს, როგორც იმუნიზაციის საბჭოს წევრს და ასევე ექიმთა პროფესიული განვითარების საბჭოს წევრს მიწევდა მასთან და მის გუნდთან ურთიერთობა და მაქსიმალური კომფორტული იყო მასთან ურთიერთობა, რამე თუ ისინი იღებდნენ გუნდურ გადაწყვეტილებას. ეს გადაწყვეტილებები მორგებული იყო როგორც პაციენტის, ისე სამედიცინო პერსონალის თვის. ეკატერინე ტიკარაძემ ჯანდაცვის მინისტრის პორტფელი 2019 წელს ჩაიბარა და მას ჩამში 3 წელი გამოუვიდა. ის ახლა რჩება ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე. ამ ეტაპზე უცნობია, ვინ გახდება ჯანდაცვის მინისტრი, ან ვინ იქნება ეკატერინე ტიკარაძის შემცვლელი. რამდენიმე ვერსია ბოლო პერიოდში სახელდებოდა, თუმცა როგორც ვიცით, ამ ეტაპზე მართველ გუნდში ისევ მიმდინარეობს კონსულტაციები, თუ ვინ უნდა იყოს ჯანდაცვის მინისტრი.